საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია ზვია დავალიანი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი, ჟურნალისტი. ზვიად გამარჯობა. მოგესალმები დავით, მივესალმები სვენელს და იმათაც, ვინც ინტერნეტის საშუალებით გვიყურებს. ჩვენ გვინდა ველაპარაკოთ თემაზე. იცნობს თუ არა მედია იმ საზოგადოებას, რომელ ქვეყანაშიც საქმიანობს და ასახავს თუ არა ამ საზოგადოების პრობლემებს. ორი ქვეყნის მაგალითზე, ჩვენი და შეერთებული შტატების. ორი ქვეყნის მაგალითზე ჩვენი არ იქნება. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17:00-ზე და 5:00-ზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი კოორდინატები დასწრეში და აი კოორდინატებში ზუსტადაც რო ცვლილება გვაქვს, ამიტომაც მათი გამეორება და ხშირად თქმა საჭირო იქნება პირველ ხანებში მითუმეტეს. ჩვენი ვებგვერდი აღარ არის radio1.g, არამედ არის 1tv.g. 1tv.g. აქედან თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ და უსმინოთ ჩვენს რადიოსაც და უყუროთ პირდაპირ ეთერში პიკის საათს. რაც შეეხება რადიო სიხშირეს, ეს არის რადიო პირველი არხი FM 102.4 და ამ სიხშირეზე თქვენ უსმენთ პიკის საათს. ძველებურად თუ რამე დარჩეს, ჩვენი ტელეფონის ნომრებია 2 40 912 2 40 92 92. ჩვენი ნომრებია, შეგიძლიათ ამ ნომრებზე დარეკოთ. ფორმალური საბაბი იმაზე საუბრისა, რაც შემოგთავაზეთ დასაწყისში გითხარით, ჩვენ მოგცა ერთმა წელმა ისეთ შორეული ქვეყნის დღეს 8 ნოემბერია. ხო. შორეული ქვეყნის ახალი პრეზიდენტის. გულისხმობ ტრამპს, რომლის მოსვლითაც ასე დატოვებული ცხელი კვალი ადამიანების ცნობიერებაზე, მედიაზე, საზოგადოებაზე არ განელებულა, ისე გამოდის და მისი ყოფნა პოსტზე, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პოსტზე ისევ არის ყოველდღიურად ძალიან ცოცხალი დისკუსიების საგანი. საქართველოს შეიძლება ამას ასე არ გძნობდეთ, იმიტომ რომ აქ გლობალური დღის წესრიგი აღწევს, მაგრამ ცოტა განელებული სახით, ცოტა უფრო გვიან და ამიტომაც საინტერესო იქნება გამოვაცოცხლოთ ეს დღის წესრიგი ჩვენთვის, რათა განცდა იმისა, რომ რაღაცა პერიფერიაზე ცოტათი გავანელოთ და ეგებ აღმოვაჩინოთ, რომ მართალია გეოგრაფიულად შეიძლება პერიფერიაზე ვიყოთ, მაგრამ პროცესები, რაც საქართველოში მიდის, ეგებ არ განსხვავდებოდეს, პრინციპულად არ განსხვავდებოდეს პროცესებისგან, რომელიც მიდის განვითარებულ სამყაროში. კერძოდ პროცესები, რომელიც მედიაში შეინიშნება. ტრამპის გამარჯვება შაშანა პრეზიდენტებს უთვლიან ხოლმე 100 დღეს, 1 წელს და ამ შემდეგ. აი 1 წელი გავიდა. ტრამპის გამარჯვება შაშანი იყო ბულოდნელობა, შოკი, პარადოქსი, არავინელობდა და თუ არავინელობდა უწინარესად, იმიტომაც რომ ტრამპის წინააღმდეგი იყო ყველა, ვისაც მიაჩნდა, რომ ქმნიდა საზოგადოებრივ აზრს ამერიკაში. ახლა აღმოჩნდა, რომ მათ ვერ შექმნეს ეს საზოგადოებრივი აზრი იმ დოზით, რომ ტრამპი დამარცხებულიყო. მოდი იქნებ ჩვენ ძალიან მოკლედ გადავხედოთ ამ ისტორიას. ეს არის მედიის მოქმედება და ეს ხო ოპინიონ მეიკერთა, ანუ საზოგადოებრივი აზრის მკეთებელთა სტრატეგიები არჩევნებამდე და შემდეგ უკვე ახსნა იმისა, რატო წააგეს მათ და რატო მოიგო ტრამპი. ხო, ძალიან ინფორმაციული და კარგი შესავალი იყო დავით და ახლა მე ვფიქრობ შეგვიძლია უკვე პრინციპში გადავიდეთ იმ თემაზე, რა მოხდა რეალურად 8 ნოემბერს, 2016 წლის 8 ნოემბერს. უბრალოდ მაშინ ცოტა უკანაც დავიხიოთ და მედიის და ტრამპის ურთიერთობის პრეისტორიაც გავიხსენოთ, რატომ ჩამოყალიბდა მათ შორის კონფლიქტი, რამაც შემდეგ გამოიწვია ის, რაც გამოიწვია, ანუ მედია დამარცხდა, მედიამ ვერ განაწყო საზოგადოების საკმარისად დიდი ნაწილი ტრამპის წინააღმდეგ. ვერ განაწყო საკმარისად დიდი ნაწილი იმისთვის, რომ მიეცათ ხმა ტრამპის წინააღმდეგ.
თავიდან კონფლიქტი დაიწყო იმით, რომ მედიამ არ ჩათვალა ტრამპი სერიოზულ კანდიდატად ამერიკის პრეზიდენტობისთვის. ის თავიდან ტრამპის მიმართ იყო განწყობილი არა ნეგატიურად, როგორც დაუშვათ უშუალო დარჩევნების წინ, როდესაც დარჩა ორი კანდიდატი, ან თუნდაც შემდეგ, არჩევნების შემდეგ, დღემდე, არამედ უფრო ცინიკურად, უფრო არასერიოზულად, დამცინავად. მედიას სურდა წარმოეჩინა რეალობა ისე, თითქოს ტრამპის მხარდამჭერი ამერიკაში არავინ შეიძლებოდა ყოფილიყო, ყოველ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ყოფილიყო მდინაც სერიოზული ნაწილი საზოგადოებისა, რომ ამას მიეცა იმპულსი დაუშვათ ტრამპის პოლიტიკური კარიერისთვის და მას ქონოდა პოლიტიკური მომავალი. არჩევნებამდე რამდენიმე თვით, არათუ თვით, არამედ რამდენიმე კვირით ადრეთაც კი, თუნდაც ვიდრე გამოიკვეთებოდა რესპუბლიკური პარტიის საბოლოოდ კანდიდატი, ამერიკული მედია დაახლოებით ამ პოზაში იყო, რომ ტრამპს არ აღიქვამდა სერიოზულ კანდიდატად. მას სურდა შეექმნა განწყობა, რომ ტრამპის იდეებს ამერიკულ საზოგადოებაში არავითარი დასაყრდენი არ ჰქონდა. პირველი დამარცხება იყო სწორედ აქ ამერიკული მედიის, რომ რეალურად რასაკვირველია სულ სხვა სურათი იყო ამერიკულ საზოგადოებაში და ტრამპმა მოიგო შიდაპარტიული ბრძოლა და ტრამპი გახდა რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი. ამის შემდეგ დაიწყო უკვე აგრესია. ამის შემდეგ დაიწყო უარყოფა, ბრძოლა ტრამპის წინააღმდეგ, როგორც ამას თავად ტრამპი აფასებს. და ამის შემდეგ უკვე მედია აკეთებდა აქცენტს იმაზე, რომ კი, შეიძლება ტრამპმა რაღაც მექანიზმებით მოახერხა გამარჯვება რესპუბლიკური პარტიის შიგნით, მაგრამ ამერიკის პრეზიდენტობა ეს უკვე ძალიან ბევრია, ეს უკვე შეუძლებელია და ტრამპი აუცილებლად დამარცხდება უკვე საპრეზიდენტო არჩევნებში ჰილარი კლინტონთან. მეორე დამარცხება 2016 წლის 8 ნოემბერს ჩვენ ვნახეთ, რომ ჰილარი კლინტონი დამარცხდა და ჰილარი კლინტონთან ერთად დამარცხდა ფაქტობრივად მთელი ამერიკული ელიტა, თქვენ სწორად თქვით, ტრამპს აკრიტიკებდა და ტრამპის წინააღმდეგ საზოგადოებრივ აზრის შესაქმნელად მუშაობდა არა მხოლოდ მედია გიგანტები, არამედ იგივე სპორტის, ხელოვნების ელიტები, ცნობადი წარმომადგენლები, ჰოლივუდის ვარსკვლავების დიდი ნაწილი, NBA-ის ვარსკვლავების დიდი ნაწილი, ანუ ადამიანები, რომლებიც წლების და ათწლეულების მანძილზე ითვლებოდნენ ავტორიტეტებად, ითვლებოდნენ და ითვლებიან ავტორიტეტებად და რომელთა აზრს, რომელთა პოზიციას აქვს გავლენა საზოგადოებაზე საქართველოს ამერიკაში, ისევე როგორც საქართველოში და ყველა ქვეყანაში. ელიტები და ანუ თუ შეიძლება ასე შევაფასოთ, მთლიანად ამერიკული ელიტა დამარცხდა ტრამპთან ბრძოლაში და გამარჯვა არა იმდენად უშუალოდ ტრამპმა, ჩემი აზრით, რომ ტრამპი არის ამ ყველაფერს გამოხატულება, ალბათ მაინც პიროვნული, მაგრამ გამოხატულება. არამედ ტრამპის დღის წესრიგმა. იმ დღის წესრიგმა, ალტერნატიულმა დღის წესრიგმა თუ რევოლუციურმა. ვიდრე მაგას განავრცოთ, საინტერესო თვითონ რატო არის ელიტა, ხო? მილიარდერია, უცნობილესი კაცია, წლებია და 10 წლეულებია ამ კაცი ცნობენ შტატებში და მუდგმით მოსდევს. ძალიან საინტერესო, აუცილებლად დასასმელი კითხვა. კაცმა თქოს ახლა რით არ არის ელიტის ნაწილი თვითონაც რა. კი ბატონო, ძალიან რატო ითვლება ანტი ინსტაბლიშმენტურ ტიპად, რატო ითვლება ანტი ელიტარულ ტიპად, როცა ის ელიტის ერთ-ერთი შენაკადია. რასაკვირველია მართალი ხართ იმაში, რომ ტრამპი არათუ არის ელიტა, არამედ არის ელიტის ელიტადაც კი შეიძლება ჩაითვალოს, თუნდაც თავისი ფინანსური კაპიტალიდან გამომდინარე, თუნდაც იგივე იმ ოჯახიდან თუ წრიდან გამომდინარე, საიდანაც გამოვიდა ეს ადამიანი, მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ელიტას ჩვენ ადამიანებს ამ შემთხვევაში მივაკუთვნებთ არა იმის მიხედვით, თვითონ ფიზიკურად რომელ ჯგუფს მიეკუთვნებიან, არამედ იმის მიხედვით, რომელი ჯგუფის დღის წესრიგს აჟღერებენ ოფიციალურად როგორც პოლიტიკოსები. ამ გაგებით რევოლუციონერების დიდი ნაწილი სულაც არის ყო პროლეტარები, მაგალითად იგი ოქტომბრის რევოლუციის წლის თავიც არის ფოთაშურის ახლა და სულ ახლა ხანს იყო ზუსტად გუშინ იყო 7 ნოემბერი. ანუ თუნდაც ამ რევოლუციას გადავხედოთ, თუნდაც გადავხედოთ საფრანგეთის დიდ რევოლუციას, ან გადავხედოთ ნებისმიერ სხვა რევოლუციას, კონკრეტული პიროვნებები, რომლებიც იყვნენ რევოლუციონერები, ყოველთვის არიყვნენ იმ კლასის წარმომადგენლები, იმ საზოგადოების წარმომადგენლები, რომელთა ინტერესების გამოხატვასაც ყოველ შემთხვევაში საჯაროდ ლობირებდნენ. ლენინი მაგალითად სულაც არ ყოფილა პროლეტარი.
ანუ აქ არ აქვს მნიშვნელობა ყოველთვის სტალინი იყო. ნუ სტალინი ალბათ იყო, კი, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ოჯახი, კი, ანუ ოჯახი თუ მიწავალთ და უშვეთ ესეთი კლასობრივი დიფერენცირების კამოც, კი, ესენი შეიძლება ჩავთვალოთ რომ იყვნენ პროლეტართა კლასის წარმომადგენლები, როგორც ამას მარქსისტები განსაზღვრავდნენ, მაგრამ ლენინი არ იყო პროლეტარი. და ძალიან ბევრი საფრანგეთის რევოლუციიდანაც შეიძლება გამოიხსენოთ უამრავი ისეთი მაგალითი, როცა რევოლუციის ლიდერები იყვნენ არისტოკრატები. ანუ რევოლუცია, რომელიც იყო მონარქიის და ფეოდალიზმის დასანგრევად, ამ რევოლუციის სათავეში იდგნენ წარმოშობით არისტოკრატები და წარმოშობით მაშინდელი საფრანგეთის კლასიფიკაციით ბრჭყალებში კეთილშობილი, ასე ვთქვათ, ფეოდალები. ანუ ტრამპის შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ იგივე, ტრამპი რასაკვირველია პირადა თვითონ როგორც პიროვნება მიეკუთვნება ამერიკულ ელიტას, მაგრამ ის დღის წესრიგი, რომელსაც იგი აჟღერებს საზოგადოებაში, რომელსაც იგი ამკვიდრებს ამერიკის დღის წესრიგში, ის დღის წესრიგი არის წინააღმდეგობაში ელიტის დღის წესრიგთან. და რა არის ასეთი? ეს არის პირველ რიგში ალბათ ბოლო 25-30 წლის მანძილზე დამკვიდრებული თამაშის წესების და სისტემის მთლიანი დემონტაჟი და გადაფასება. დაწყებული კულტურული პოლიტიკიდან, რაშიც იგულისხმება იგივე პოლიტკორექტულობა, იგივე დაუშვათ თუნდაც აი ისეთი თემები, რომლებიც ბოლო 30 წლის მანძილზე ითვლებოდა ტაბუდადებულ და ასე ვთქვათ ხელშეუხებელ საკითხებად, ამ ყველაფერს ტრამპი შეეხო. ტრამპმა გაბედა ამ ყველაფერთან შეხება. აი 3-4 რო თქვათ მაინც რას? თუნდაც იგივე LGBT საკითხები. ტრამპის ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება იყო ობამას განკარგულების შეჩერება ტრანსექსუალების ტუალეტებთან დაკავშირებით, მემსმენელთან და მაყურებელთან. ხო, ალბათ თბილისის მერობის დებატების შემდეგ ამ თემაზე საუბრის დროს ბოდიშის მოხდა მინდება ხოლმე და ალბათ ვინც ხო ამ დებატებს თვალსადევნებდა ალბათ მიხვდება რატომაც, მაგრამ ეს სხვა თემა. ხო, არაფერი ამაში საჩუთი რო არის, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი სენსიტიური თემაა სხვათაშორის ობამას დროს. ამ მაგალითად, აი უბრალოდ ერთი მაგალით რომ მოვიყვანოთ, ობამას დროს ამერიკის სკოლებს მიეცათ ესეთი ინსტრუქცია, რომ ამერიკის სკოლებში დაწყებულიყო იქ, სადაც გენდერულად გაყოფილი ტუალეტები იყო, ანუ ქალები ცალკე და მამაკაცები ცალკე, დაეწყოთ მესამე ტუალეტის გაკეთებაც, ეს უკვე ტრანსექსუალი და იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არ მოიაზრებდნენ საკუთარ თავს ბინარულ გენდერულ კაფიო გენდერული იდენტობა არ ჰქონდათ. ეს რასაკვირველია, ობამას პერიოდში იყო აღქმული საზოგადოების და მედიის მხრიდან, როგორც ტრანსექსუალთა უფლებების ძალიან სერიოზული გამარჯვება და ამ იდეის ძალიან სერიოზული გამარჯვება, და ერთ-ერთი პირველი რაც ტრამპმა გააკეთა, ეს იყო ამ განკარგულების გაუქმება და ზოგადად ამ თემის, ასე ვთქვათ, ჩამოტანა დღის წესრიგიდან, ამ თემის თუ შეიძლება ასე ვთქვათ დესაკრალიზაცია, მარგინალიზაციაც კი, ან ყოველ შემთხვევაში მის მიმართ არასაკმარისად სენსიტიური დამოკიდებულება. ხო, ეს შეიძლება კიდე სხვა ამ კონკრეტ სხვა, ეხლა ეს ერთი მიმართულებაა და არ მინდა რომ მაინც და მაინც ასე ვთქვათ გენდერულ იდენტობაზე გავაკეთოთ მხოლოდ აქცენტები. ეკონომიკური პოლიტიკა რაც მთავარია, ტრამპმა გამოწვევა ესროლა იმ ლოგიკას, რომელი ლოგიკიდან ლაგდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების და არა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკური ურთიერთობების, ასე ვთქვათ, პარადიგმა. წყნარი ოკეანის ხელშეკრულებიდან გამოსვლა, ერთ-ერთი პირველი რაც ტრამპმა გააკეთა, იყო ამერიკა გამოიყვანა წყნარი ოკეანის ხელშეკრულებიდან, და ლოზუნგები, თუნდაც ლოზუნგების დონეზეც კი ტრამპმა მოახდინა გადატრიალება. ამერიკა პირველ რიგში, იყიდე ამერიკული, დაიქირავე ამერიკელი. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ტრამპის არჩევამდე თუნდაც ერთი თვის წინ რომელიმე ამერიკელ პოლიტიკურ ლიდერს, არათუ პრეზიდენტს, არამედ აი რა ვიცი, შტატის გუბერნატორის დონეზეც კი, ვინმეს რომ ეთქვა ასეთი რამ, იქირავე პირველ რიგში ამერიკელი, იყიდე პირველ რიგში ამერიკული. ამას მოყვებოდა ძალიან სერიოზული სკანდალი და საბოლოოდ ეს დასრულდებოდა. თუმცა იყიდე ამერიკული ძველია, ეს არ არის ეხლა გამოგონილი რამ. იქირავე ამერიკელის რამ მოგავსოთ, მაგრამ იყიდე ამერიკული, ეს არა, ნუ ეს სამომხმარებლო პატრიოტიზმი ცუდი თავის თავად არაფერია და პირიქით, მე ამას არ ვამბობ ბრალდების კონტექსტში, პირიქით მე მიმაჩნია რომ ამაში მართლაც არაფერია ცუდი, თუმცა
თუმცა დაიქირავა პირველ რიგში ამერიკელი, აუცილებლად შეფასდებოდა მაგალითად იგივე ობამას პერიოდში, როგორც ერთგვარი დისკრიმინაცია და ეს ნაბიჯი შეფასდა კიდეც მედიის მიერ, მისი ეს სიტყვა, მისი ეს ლოზუნგი შეფასდა კიდეც როგორც დისკრიმინაცია, თუმცა განსხვავება წინა პერიოდისგან და დღევანდელი პერიოდისგან ის არის, რომ წინა პერიოდში ამას პრეზიდენტი ვერ იტყოდა. დღეს პრეზიდენტი ტრამპი აძლევს თავისუფლებას ეს თქვას. ანუ მან ფაქტობრივად მთელი დღის წესრიგი გადაატრიალა, ამოაბრუნა და შესთავაზა საზოგადოებას სხვა დღის წესრიგი. იგივე საგარეო პოლიტიკაში. მე ვფიქრობ საზოგადოებამ, როდესაც ეს ხარ და დღის წესრიგის მიღება საზოგადოებამ შეიძლება დაადასტუროს უშუალოდ არჩევნებზე, მაგრამ გაშვალებულად ამ დღის წესრიგს იღებს მედია, ხო? ის კულტივირებს, ის არცერებს, ის თავაზობს საზოგადოებას, განვითარებულ და ნორმალურ სახელმწიფოებში დისკუსიებს და მას შეიძლება გულისხმობ მედიას, ყველანაირ მედიას, ხო, შორის კონვენციურს, ახალს, ჰქონდეს პრეტენზია, რომ თავად ადგენს, სწორედ ამ თავად უდგენს საზოგადოებას დღის წესრიგს. მისგან კი არ იღებს, არამედ თავად უდგენს. ამიტომაც საინტერესოა ტრამპის ეს დღის წესრიგი სად და რა ხარისხით არის გაზიარებული და როგორ იზომება ეს, ხო? თუ კი მისი დღის წესრიგი მიიღო საზოგადოება, ეს მან დაადასტურა არჩევნებში შარშან. უმეტესობას, არჩევნების უმეტესობას მოეწონა და მხარი დაუჭირა ტრამპის არჩევას პრეზიდენტად. მედია ამ დღის წესრიგს როგორ ჩანს არიზიარებდა, ეწინააღმდეგებოდა, თქვენ თქვით ორჯერ დასცინო და მე აკრიტიკებდა, მაგრამ მაინც არაფერი არ გამოვიდა. აქ დგება ორი საკითხი. ერთი, საზოგადოების მიმართება მედიისადმი და პირიქით რა, მედიის დამოკიდებული საზოგადოებისადმი. მე ვიცი თქვენ ერთ წერილსაც თქვენ ამბობთ, რომ მედიას დაეკარგა შეგრძნება, როგორია საზოგადოება. მან არ იცის რა არის საზოგადოების ინტერესი და მუშაობდა საკითხებზე, რომელიც სწორედ რაღაც ამას უკვე თქვენ ამბობთ, ამას მე ვარაუდობ, რომელიც გულისხმობს უფრო სამხრივ კომუნიკაციას საზოგადოებასთან. მაგრამ მე გეთახმებით. მე გიდგენ შენ დღის წესრიგს, მე გეუბნები, რომ აი ამაზე საუბარი არის აქტუალური და ამ დროს პოლიტიკური არჩევანი ხდება სრულიად სხვა. მაგრამ ახლა როცა ერთი წელი გავიდა და არჩევნებამდე კიდე ერთი წელი რჩება, შუალედურ არჩევნებს გულისხმობ, საინტერესოა დღეს რა დღის წესრიგით ცხოვრობს საზოგადოება რა. გასაგებია რომ უზარმაზარი საზოგადოება, უზარმაზარი ქვეყანაა და განსხვავებებიც უზარმაზარია. უმრავალფეროვანესი ქვეყანაა, მაგრამ საინტერესოა რამდენად კონფრონტაციულია თქო სხვადასხვა დღის წესრიგის არსებობა იქა. თუ პირიქით რაღაცა ნელ-ნელა მიდიან დაზავებისკენ და ისე მშვიდობიანთან არსებობისკენ, თუმდაც რადიკალურად განსხვავებული პოზიციების. მოდი მივიღოთ მსმენელის თუ შეიძლება ამასობაში. გამარჯობა, ეს რომ მოიმარჯოთ ზუეთ. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. აი ხოლმე პროდუქციის რეკლამაზე საუბრობდით პრეზიდენტის ხრიდან, ბუშის ტრამპის ხრიდან, მაგრამ ნუ ეს შეიძლება დარღვევა იყოს, მაგრამ აი ჩვენი მთავრობა რო არ უწყობს ხელს ადგილობრივ წარმოებას, ესეც ხომ არ შეიძლება, ხო აუცილებელია ეს. ყველაფერი ეკონომიკაზეა დამოკიდებული და ამიტომ ყველა სფეროში ჩავარდნები გვაქვს და აუცილებელია რომ ხელს უწყობდეს ჩვენი მთავრობა და მაგრამ რამდენადაც საუბრობენ პირიქით ხდება. აი ახლა ხარ რაღაცა კომპიუტერული რაღაცა წარმოქართული დაიხურა და ასე შემდეგ. კარგი. ძალიან საინტერესო კითხვა იყო ჩემი აზრით, თუმცა მოდი ჯერ მაშინ თქვენს კითხვას უპასუხებ, უბრალოდ ჩემს მოსაზრებას გეტყვით და საზოგადოებას გავაცნობ და შემდეგ აი ეს მსმენელის კითხვაზე უპასუხოთ, იმიტომ რომ მე მიმეჩნია რომ ერთ-ერთი საკვანძო კითხვაა და თან უკვე აკავშირებს საქართველოსთან იმას ყველაფერს, რაზეც ვლაპარაკობთ. საზოგადოება მიიღო თუ არა? მე ვფიქრობ არამარტო მიიღო საზოგადოებამ ტრამპის დღის წესრიგი, არამედ პირიქით საზოგადოებაში ეს დღის წესრიგი იყო და ტრამპმა ის უბრალოდ გამოხატა და არჩევნებმა ერთი წლის წინ სწორედ ეს დაადასტურა, რომ საზოგადოებაში ეს დღის წესრიგი უკვე მომწიფდა, ეს დღის წესრიგი უკვე იყო და ტრამპმა უბრალოდ დაინახა ეს განწყობა საზოგადოებაში და გამოვიდა ასპარეზზე მაშინ, როდესაც ეს დღის წესრიგი საზოგადოებაში მომწიფდა. რაც შეეხება მედია განსხვავებას მედიას და საზოგადოებას შორის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ზუსტად იმიტომ, რომ ჩემი აზრით კრიზისის მთავარი მანიშნებელი არის ის, რომ და მე ვფიქრობ, რომ დასავლურ მედიაში დღეს არის კრიზისი.
არის სწორედ გაუცხოება და კავშირის დაკარგვა მედიას და საზოგადოების დიდ ნაწილს შორის. ის რომ მედია ცხოვრობს სხვა დღის წესრიგით, სხვა ღირებულებებით, სხვა ათვლის სისტემაში და საზოგადოების დიდი ნაწილი ცხოვრობს სხვა ღირებულებებით, სხვა ათვლის სისტემაში და სხვა დღის წესრიგით, ეს არის სწორედ როგორც აღმოჩნდა ერთი წლის წინ, არა საზოგადოების, არამედ მედიის პრობლემა. იმიტომ რომ მედია შეცდა რეალურად და მედიამ ვერც გამოიცნო საზოგადოების რეალური დაკვეთა და არც გამოხატა, რომც გამოეცნო. არც გამოხატა, ანუ იგი ფაქტურად იგნორირებას უკეთებდა საზოგადოების დიდი ნაწილის დღის წესრიგს და ამბობდა რომ ტრამპის ხარდამჭერი რეალურად არავინ შეიძლება იყოს გარდა რაღაც ძალიან ესეთი ექსტრავაგანტული იდეების მქონე მცირერიცხოვანი ადამიანთა ჯგუფებისა. ეს დაახლოებით იგივეა, როგორც დავუშვათ ჩვენ გვახსოვს 2008 წლის, მას შემდეგ რაც დაიწყო 2008 წლის ეკონომიკური კრიზისი, გამძაფრდა შესაბამისად ბუნებრივია ეს უკვე პოლიტიკური პროტესტებიც, იქ იყო Tea Party, იქ იყო Occupy Wall Street-ი მოძრაობა და დასავლური მედია, ამერიკული მედია უკვე შევეჩვიეთ კიდეც ამას, ჩვენ მიჩვეულები ვიყავით უბრალოდ რამდენიმე წლის მანძილზე. ამ ყველაფერს წარმოაჩენდა როგორც გარკვეულწილად რაღაც ეგზოტიკურ პროტესტს, რამდენიმე ადამიანი ეგზოტიკური ჩაცმულობით ან რაღაც სხვა ნიშნით ეგზოტიკური ან ცირერიცხოვანი აპროტესტებდა რაღაც ეკონომიკურ ფორუმს ან პოლიტიკურ ფორუმს, სადაც ეს სერიოზული ბჭყარებში ვამბობ ამას უკვე სერიოზული და რესპექტაბელური ეკონომიკური თუ პოლიტიკური ლიდერები განიხილავდნენ რაღაც სერიოზულ საკითხებს და ამ დროს ვთქვათ რამდენიმე ადამიანი ამ ყველაფერს აპროტესტებდა შენობების წინ. სინამდვილეში ეს ასე არ იყო, რასაკვირველია, საპროტესტო მუხტი იყო გაცილებით ძლიერი, ანტისისტემური მუხტი იყო გაცილებით ძლიერი და 2016 წელს ზუსტად დამტკიცდა ის, რომ ამერიკული მედია და დასავლური მედია ამ ასპექტში თარასახავდა ობიექტურად, ვერ ხედავდა რეალობას, ის წარმოაჩენდა რამდენიმე ადამიანის პროტესტად იმას, რაც სინამდვილეში იყო სისტემის შემაზანზარებელი რყევა და დაგვირგვინდა ეს 2016 წელს. რაც შეეხება სმენელის შეკითხვას, რომ პრეზიდენტის ლოზუნგები და უკვე საქართველოსში რო გადმოვინაცვლოთ, დავუშვათ იგივე წარმოების წახალისება თუ არ წახალისება, რაც ჩვენთან არის, მე ვფიქრობ ეს პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ თუ კი ტრამპი რამის აკეთებს ეკონომიკურ პოლიტიკაში, ის აკეთებს იმას, რომ ის იცავს საკუთარ ამერიკულ ეკონომიკას. ის პირველ რიგში ამერიკა ყველაფერზე მაღლა გულისხმობს იმას, რომ ამერიკის ინტერესები, მათ შორის ეკონომიკური ინტერესები, უნდა იყოს ყველაფერზე და ყველაზე მაღლა, მათ შორის იგივე პოლიტიკური იდეოლოგიების და იგივე დავუშვათ იგივე დემოკრატიის მხარდაჭერის მთელ სოფლიოში თუ დემოკრატიის გავრცელების მთელ სოფლიოში ამ იდეალებზე და ამ ასე ვთქვათ ამ ამოცანაზე მაღლაც კი. გასაგებია. ზუსტად მე სპენელი შემოვიერთოთ უკაცრავად, არ დაგავიწყოთ საიდან ამპირებდით. კი ბატონო, გამარჯობა. ბატონო, მოусმინოთ. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. გისმენთ ბატონო. მე ხა ისე კითხვა მინდოდა ბატონ ზიადისთვის. ზიდა ბატონ დავით, თქვენ ალბათ გაქვთ თქვენი მოსაზრება ამაზე, იმიტომ რომ ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადავწყვიტოთ. საზოგადოების დღის წესრიგი, მედიის დღის წესრიგი ხშირად ხდება ამაზე საუბარი და მე მაინტერესებს, ჩვენ მედიაში არის ესეთი ერთი კონკრეტული დღის წესრიგი, რასაც ყველა მედია საშუალება უნდა მისდევდეს? მე მგონი არ არის. მერე მეორე, აი ეს მედია საშუალებები თქვა მოიცავს ხო გარკვეულ სეგმენტზე არის ფოკუსირებული ვიღაცები. თქვათ, როდის უნდა გამოვლინდეს, ვინ არის ვისი გავლენის სფერო დაუშვათ? ესეც უკვე ის არის, ეხლა დასავლურ მედიაში სტანდარტები სხვა არის, მაგრამ ჩვენ რეალურად რა სიტუაციაშიც ვიმყოფებით, ყველაფერს უნდა დაერქვას თავის სახელი. ეხლა ყველას აქვს უფლება იყოს პაციფისტი, მაგრამ მე მაქვს უფლება ვიცოდე ვის უნდა ვესროლო. ხო ესე არის? და ეხლა იქ რაღაცა თითზე რაღაცის დახვევები გარკვეულ მედია საშუალებებში სხვა რაღაცისკენ მიმითითებს, რომ ეს არ არის რაღაც აქ სპონტანურად დაბადებული საკითხი რა, საზოგადოების გარკვეულ წრეში ან იმაში. და რა ხდება ბოლო-ბოლო, ანუ მივიღებთ იმ სურათს, რაც მივიღეთ თქვა 25 წლის წინ, იქამდე მივა საქმე თუ არ მივა? იმიტომ რომ ამერიკაში ეხა ტრამპს თავისი პოლიტიკა აქვს, სადღაც გერმანიაში ვიღაცას თავისი, ჩვენი ქეთოვიდიროთ, ისინი თავის კოტეს მიხედავენ. სადავართ რეალურად რა სურათი გვაქვს? მადლობა. კარგი, მადლობა. მეორე სპენელი არ არის. უგასხებთ?
კი, თუმცა რამდენიმე წინადადებით დავასრულებ პირველი მსმენელის კითხვაზე პასუხს, უფრო სწორად ჩემს მოსაზრებას. მე ვფიქრობ, რომ თუ კი რამე გვასწავლა, უფრო სწორად გვაჩვენა ტრამპის გამარჯვებამ ამერიკაში, ეს არის სწორედ ის, რომ საზოგადოებამ და მათ შორის განვითარებულ და ყველაზე მეტად განვითარებულ ქვეყნებში ითხოვს შემობრუნებას ეროვნული ინტერესებისკენ. ეროვნული ინტერესებისკენ, მათ შორის ეკონომიკური ინტერესებიც იგულისხმება ცხადია და შესაძლოა პირველ რიგშიც კი ამერიკის შემთხვევაში. მე ცხადია, ამ შემთხვევაში არ შევდივარ იმის შეფასებაში, ტრამპი სწორად იცავს ამ ინტერესებს თუ არასწორად იცავს, ამ გზით ჯობია ამ ეკონომიკური ინტერესების დაცვა თუ სხვა გზით ჯობია. ეს უკვე პოლიტიკური შეფასების თემაა და აქ თითოეულმა ამ შემთხვევაში ამერიკელმა უნდა განსაზღვროს, ეს არის სწორი გზა თუ სხვა გზა იქნება უფრო სწორი. მაგრამ თავისთავად ამოცანის განსაზღვრა, რომ ეკონომიკური ინტერესები, ეროვნული ინტერესები უნდა დავიცვათ, ეს სახეზია და ამას ვფიქრობ, ეს ინტერპრეტაციის საშუალებასაც კი არტოვებს. ნამდვილად ტრამპის გამარჯვება ეს არის იმის დადასტურება, რომ ამერიკულ საზოგადოებაში გაჩნდა სერიოზული მოთხოვნა პირველ რიგში ეკონომიკური ინტერესების დაცვისთვის. ჩვენთან სამწუხაროდ რასაკვირველია, ჯერ სუსტია ეს იმპულსები და მე ვფიქრობ, რომ კი, გარკვეულწილად შეიძლება ხელისუფლება, ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება რაღაც ნაბიჯებს ამხრივ დგამდეს, ან ყოველ შემთხვევაში იყო გარკვეული იდეები 2012 წელს, იგივე აწარმოეს საქართველოში პროექტის მხარდაჭერა, იგივე დაუშვათ სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა, თუმცა ამას არ მიუღია ისეთი ფორმა, რომ ვისაუბროთ რაღაც თანმიმდევრულ და ისეთ პოლიტიკაზე. დაუშვათ, ვერ გამოდგა ეკონომიკურად, ეკონომიკურად მონგებიანი და იმიტომ. ხო, არ ვიცი, ეს რისი ბრალია, ეს უკვე ალბათ ეკონომიკური ჭრილის დისკუსიაში უნდა შეფასდეს, მაგრამ მე მასშტაბს უფრო შევეხებოდი ამ შემთხვევაში, რომ მე ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო გამოკვეთილი, თანმიმდევრული და მასშტაბური უნდა ყოფილიყო, იყო ალბათ, რომ საერთოდ შეგვეფასებინა ან რამე შედეგები და ყოფილიყო ისეთი, რომ კი, არის სტატისტიკა, შეგვიძლია დავეყრდნოთ და ვთქვათ, რომ რაღაცის წარმოება გაიზარდა, რაღაცის წარმოება გაჩნდა, რაღაცის წარმოება, რა ვიცი, პროფილი შეიცვალა, მაგრამ ეს ყველაფერი იმდენად ეკონომიკას და ყოველ ჩვენი ადამიანების ყოველდღიურ ყოფაზე იმდენად მასშტაბურად არასახულა, რომ ამაზე, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზული მსჯელობა დავიწყოთ. მე პირადად მიმაჩნია, რომ ეკონომიკური ინტერესები, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა დაიცვას და ამ შემთხვევაში ალბათ მე გავამართლებდი იმ ამომრჩეველს, რომელმაც ამ ინტერესების დაცვის სასარგებლოდ მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ აი საქართველოში ჯერ ძალიან ცოტა გვაქვს ფაქტობრივი მასალა იმისთვის, რომ შევაფასოთ. ნაწილი საზოგადოების ამბობს, რომ ეს არ იყო საკმარისი და ამიტომ არ აისახა ეკონომიკაზე ჯერჯერობით მასშტაბურად, ნაწილი ამბობს, რომ მთლიანად მიმართულება არ იყო ეს სწორი და ამიტომაც შეიძლებოდა, რომ არასახულიყო. მაგრამ მე, ჩემი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ საქართველოშიც რასაკვირველია უნდა ვიაროთ იმ გზით, რომ ჩვენი ინტერესები, ეროვნული ინტერესები, მათ შორის ეკონომიკური ინტერესები დავიცვათ ისევე, როგორც იცავს თურქეთი, იცავს სომხეთი, იცავენ ჩვენი მეზობლები, თუ არა მხოლოდ მეზობლები, არამედ უკვე დემოკრატიის ყველაზე ძლიერი ბასტიონი მსოფლიოში, რომელზეც გვაქვს წორება ჩვენც და აქვს წორება ყველა იმ ქვეყანას, რომელსაც უნდა დასავლური ტიპის საზოგადოება აშენოს. ერთი მსმენელიც, გამარჯობა. გამარჯობა. კითხვა მაქვს თქვენთან, როდესაც საუბრობ ალო, გესმის? კი, კი, გესმის. საქართველოზე ახსენა თქვენმა სტუმარმა, ჩვენი ეკონომიკური ინტერესები უნდა დავიცოთო. კი ბატონო, დავიცოთ, მეც არა ვარ წინააღმდეგი, მაგრამ ესე სახელმწიფოს მონაწილეობის და სახელმწიფოს ზრუნვის, ვითომ ზრუნვის, მე წინააღმდეგი ვარ. მაგრამ სხვა რამე მინდა კითხოთ, ამერიკაზე ისაუბრეთ ცვლად და დემოკრატიაზე, მე მაინტერესებს საქართველოში, რომ ვიღაცას თუ გაუჩნდება სურვილი სახელმწიფოს მხრიდან საუბრობ, მე სამართვას ფული ამას მოახერხებ, რა თქმა უნდა, სასამართლო არ არის, კანონი არ არის, მედიას ასე თუ ისე ხმას ვერ ამოიღებს. მე მაინტერესებს ამერიკაში თეთრ სახლში, რომ ვიღაცამ გადაჭრეთოს ვიღაცის დაჩაგვრა, წართმევა ფულის, არ ვიცი, შევიწროება პოლიტიკური ოპონენტის ნებავ თუ ბიზნესმენის, ეს გამოუვა თუ არ გამოუვა, ან რა ბერკეტები არსებობს? ჩვეულებრივი რიგითი ამერიკის მოქალაქე რამდენად დაცულია სახელმწიფოსგან ამგვარი ზეწოლისგან, სახელმწიფოს ამგვარი ზეწოლისგან? მადლობა. ნუ ხა ამ კითხვაზე რა ვიცი, ხა ზოგადად ის, რომ დასავლურ საზოგადოებაში ალბათ ადამიანები უფრო დაცულები არიან ვიდრე იმ საზოგადოებებში, რომლებიც მიდიან აქეთ კიდე. მაგ დაცულობის პირველ უპირველეს საზომი არის სასამართლო.
თუ თქვენ მიგაჩნიათ რომ ამერიკული სასამართლო არის თავისუფალი, მაშინ მოქალაქეც არის დაცული. ძალიან შეიძლება იყოს უკმარი და პრიმიტიული პასუხი, მაგრამ მე მწამს თავისუფალ სასამართლოს ძალის, მითუმეტეს ბევრ ამერიკელს უთქვამს და გვიან გავიგე ძალიან ამას რომ მეუბნებოდნენ. დასაწყისში ადრე მე 20 საუკუნის ბოლოს პირდაპირ კავშირს ვერ ხედავდი და მე საქმეში ვნახე ეს, რომ თავისუფალი მედიის გარანტი მეუბნებოდნენ ამერიკელები, გვეუბნებოდნენ ჩვენ ახაც ამ ყველა ამერიკელი მაგას გეტყვის, რომ თავისუფალი მედიის თავისუფლების გარანტი ეს არის ამ სასამართლო სისტემის სასამართლო და მეტი არაფერი რა. მაგრამ სხვა საქმეა, როცა მედია ამ თავისუფლებას ელევა თავისინებით, ხო? ხო, ეს პრობლემა დგას არამხოლოდ ამერიკაში, ამ შემთხვევაში ამერიკაზე რადგან საუბრობთ, ხო, მედიის კრიზისზე მინდა განვაგრძოთ ეს თემა. მედიის კრიზისი როგორც მესმის თქვენ უწოდებთ ვითარებას, როცა აგებს მედია და იგებს საზოგადოების რაღაცა ნაწილი. უმეტესობა მე უწოდებ იმ მიზეს, როცა მას აღარენდობიან, როცა მედიის კრიზისს მე უწოდებ იმ მიზეს, რის გამოც აგებს მედია. მედიამ შეიძლება წააგოს რასაკვირველია, მაგრამ გააჩნია ამ წაგების მიზესაც. მიზეზი როდესაც არის ის, რომ მედიას არენდობა საზოგადოება და როდესაც მედიას არ უდებს საზოგადოების მაგისცემაზე ხელი, არ აღღერებს მის ღის წესრიგს, არ იცის რა ხდება. Ну ამერიკის შემთხვევაში მოსახლეობის ნახე ვარი, რომელიც ხოვრობს ერთი ოკეანიდან მეორე ოკეანემდე არსებულ ამ ეგრეთ წოდებულ როგორც ამერიკულ ასე ვთქვათ ამერიკული ელიტა ხანდახან უწოდებს ჭალებში flyover country-ში, ანუ ნამდვილად ერთსართულიან ამერიკაში მოიცავს ასე ვთქვათ, რომელიც არის ლოს-ანჯელესიდან ნიუ-იორკამდე გადაჭიმულ პრერიებში. აი აქ მცხოვრები ნახევარი ამერიკა როგორც ჩანს იყო მედიის ყურადღების მიღმა და მედიამ საერთოდ არ ციცოდა ამ ადამიანების რეალური განწყობა, თორემ რომ ცოდნოდა, მაშინ შეუძლებელი იყო მაგალითად მედიაში ყოფილიყო ცინიკური დამოკიდებულება ტრამპის მიმართ, იმიტომ რომ შეიძლება და ყოფილიყო ნეგატიური, მაგრამ ცინიკური შეუძლებელია ყოფილიყო, იმიტომ რომ ელემენტარულად მაშინ ის მაინც ეცოდინებოდა მედიას, რომ ამ რიტორიკას ამ დღის წესრიგ საზოგადოებაში აქვს მხარდაჭერა, ეს არის დღეს საპროტესტო მუხტი, რომელიც არსებობს რეალურად საზოგადოებაში და ამის დაცინვა და იგნორირება შეუძლებელია. მაგრამ ცოტა უცნაური ზიად ის არის, რომ საარჩევნო წლის მანძილზე ქვეყნდებოდა საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები, პროცენტები და იქ ჩანდა, რომ ტრამპი და კლინტონი პრინციპში მიდიოდნენ გვერდიგვერ. დიდი სხვაობა მათ რეიტინგებში არისო. დიდი სხვაობა არის. ხო, შეიძლება ეს გეუბნება, რომ იმ კაც სერიოზული მხარდამჭერები ყავს და უნდა შეხედო სერიოზულად. საქმეც ესაა, რომ მედიას ჰქონდა ჩემი აზრით მასალა, საკმარისი მასალა საიმისათვის, რომ სერიოზულად მოკიდებოდა შეერთებულ შტატების დღევანდელი პრეზიდენტის კანდიდატურას ერთი წლის წინ, მაგრამ ეს რატომღაც არ ქნა. ხო, ანუ როდესაც უკვე დარჩა ორი კანდიდატი, ტრამპი და კლინტონი და ამერიკაში იცით თქვენ და ჩვენმა მსმენელმაც დარწმუნებული ვარ, იცის რომ არის ფაქტობრივად ორპარტიული სისტემა, ანუ იქ არის სხვა პარტიები, მაგრამ რეალურად ისინი არ ახდენენ სერიოზულ გავლენას პოლიტიკურ პროცესებზე. როდესაც რჩება ორი კანდიდატი, მაშინ ძალაუნებურად უკვე ხმები იყოფა ამ ორ კანდიდატს შორის. ანუ როდესაც დარჩა ორი კანდიდატი, ამის შემდეგ უკვე არასერიოზულად აღქმა შეუძლებელი იყო და ამის შემდეგ დაიწყო უკვე ნეგატიური აღქმა მედიის მხრიდან ტრამპის. სწორედ ამ პერიოდის არის აი ეს კვლევები ტარდებოდა უკვე ფაქტობრივად, როცა იყო ტრამპი და ჰილარი და აქ უკვე დაახლოებით თანაბრად იყო, მაგრამ ჰილარი ყოველთვის უსწრებდა ტრამპს ამ გამოკვლევებში, მათ შორის გელაპის გამოკვლევაშიც და ერთადერთი კვლევა, სადაც ტრამპმა გაუსწრო ჰილარი კლინტონს, თუ არ ვცდები, იყო არჩევნებამდე ორი დღით ადრე ლოს-ანჯელეს ტაიმსის მიერ შეკვეთილი კვლევა, სადაც იყო პირველი ეს ოფიციალური ინფორმაცია, სადაც ტრამპს ყავდა მეტი მხარდამჭერი ამ კვლევის თანახმად, ვიდრე ჰილარი კლინტონს. რაც შეეხება იმას შემდეგ, როგორ განვითარდა პროცესები, კარგი, დავუშვათ ვერ შეაფასა მედიამ არჩევნებამდე რეალურად სიტუაცია და ვერ შეაფასა, რომ ტრამპს აქვს მხარდაჭერა და ტრამპი არაურჩევია, ასე ვთქვათ, არარსებულ ადამიანებს, ტრამპი აირჩიეს რეალურმა ადამიანებმა, რომლებიც მივიდნენ საარჩევნო ურნებთან და გააკეთეს თავიანთი არჩევნები. ერთი წელი გავიდა დღეს ტრამპის არჩევიდან, ტრამპმა
თავისი წინასაარჩევნო დაპირების რაღაც ნაწილი უკვე შეასრულა. ყოველ შემთხვევაში ტრამპს არ ეთყობა, რომ ის აპირებს უკან დახევას და რაღაც ამ ხრებს ხოთა შორის USA Today-ს ძალიან საინტერესო ჰედლაინი ჰქონდა დღეს, რომ ტრამპმა უფრო მეტად შეცვალა ვაშინგტონი, ვიდრე ვაშინგტონმა შეცვალა ის. ანუ აი ესეთი სათაურით აღნიშნა USA ყველაზე მასშტაბურმა ამერიკული პრესის ლიდერმა ფაქტობრივად გამოცემამ ტრამპის მმართველობის ერთი წელი და დავაკვირდეთ შემდეგ უკვე სხვა გამოცემების ჰედლაინებს და ამით ძალიან კარგი შთაბეჭდილება შეგვექმნება რა შეიცვალა ტრამპის და მედიის ურთიერთობაში ამ ერთი წლის მანძილზე. Washington Post-ი მაგალითად გუშინ წერდა რომ ტრამპი დაგპირდა რომ იქნებოდა ყველა ამერიკელის პრეზიდენტი, მაგრამ მისი გაპრეზიდენტებიდან ერთი წლის შემდეგაც კი მან ეს ვერ მოახერხა. ანუ სახეზეა ცალსახად შეფასებით დისკურსი, საიდან შეაფასა, როგორ შეაფასა Washington Post-მა ტრამპი არის ყველა ამერიკელის პრეზიდენტი, ან რომელი პრეზიდენტი იყო აქამდე ყველა ამერიკელის პრეზიდენტი და რით განსხვავდება ტრამპი იმ პრეზიდენტებისგან? ვერაფერს არ მეკითხოთ ცნებას აკლია სიზუსტე. Ну ტრამპის მხრიდან ეს იყო პოლიტიკური ლოზუნგი, რაც ამერიკელის პრეზიდენტი რას ნიშნავს. ისედაც ყველა ამერიკელის პრეზიდენტია ყველა პრეზიდენტი თავისთავად იურიდიულად თუ მიუდგებია, თუ მიუდგებით, ხო. შემდეგ მაგალითად არ ვიცი Guardian-ი, არა მარტო ამერიკული პრესა ხოთაშურის. Guardian-ი მაგალითად წერს, რომ ტრამპი არჩევიდან ერთი წლის შემდეგაც კი არალეგიტიმური პრეზიდენტია. ანუ რას ნიშნავს რა ლეგიტიმაცია იგულისხმება, პოლიტიკური ლეგიტიმაცია იგულისხმება, სამართლებრივი ლეგიტიმაცია იგულისხმება? აშკარად ჩანს პოზიცია ნეგატიური, სარედაქციო პოზიცია ნეგატიური, რაც პირდაპირ იკითხება. სვიათ, ერთი ამენდა კითხობ. ეს არის პრესის ინერცია, მედიის ინერცია, შენი აზრით? ინერცია განპირობებული იმით, რომ ისინი ჩვეულნი არიან, ну, გინდა დღის წესრიგი უწოდოთ ამათ, გინდა თემატიკა უწოდოთ, გინდა რაღაცა წერის მიმართ, რაც გინდა ის. შეჩვეულნი არიან ისე მუშაობას, როგორც მუშაობდნენ ბოლო წელთა მანძილზე და თქვათ უჭირთ გამოვიდნენ ამ ინერციიდან და რა ვიცი, წერონ ახლებურად ამას არ ვიტყვე. მაგრამ წერონ ისე, რომ აი ესე შოიდან მაყურებელ ადამიანებში скепсиси არ გამოიწვია. მე მაგალითად ახლა მაგსათაურებს რო ვისმენ და წარმოვიდგენენ რა შეიძლება იყოს მათ ქვეშ დაწერილი, ან თუნდაც არ წარმოედოთ მათ სათაურები რო ავიღოთ, მე უფლება скепсиси იმისა, რომ ეს ხალხი ასე მწერელები მაინც გაჭედილნი არიან თავიანთ დღის წესრიგში და შეიძლება არათუ არაადეკვატურად, არა, მაგრამ მრავალმხრივად არ აღიქვამდნენ სიტუაციას. ნიშნავს თუ არა ეს, რომ მედია თუ კი ამ მიმართულებით აგრძელებს მუშაობას, მას კვლავ და კვლავ დაუნახავი რჩება ის, რამაც მიუხედავად ერთ წლის გასვლისა, რამაც განაპირობა არა უბრალოდ ტრამპის მოსვლა ხელისუფლების სათავეში, არამედ ის ცვლილებები, ზვრები საზოგადოებაში და საზოგადოების ხარდაჭერა ამ ზვრებისადმი, რაც მოიტანა და რასაც განასახიერებდა ამ კაცის მოსვლა. ანუ მედია რჩება ყრუ ისევ და ისევ მედიის საგრძნობი ნაწილი ამ სიახლეებისა. მე ვიტყოდი მეინსტრიმ მედია, ან წამყვანი მედია, ან ოფიციალ, არ ვიცი, ასე ვთქვათ, მედია გიგანტები, მას მედია, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მედიაც ძალიან მრავალმხრივია, მათ შორის იგივე თანამედროვე, ასე ვთქვათ, უახლესი საშუალებები, იგივე სოციალური ქსელები, სოციალური მედია, ესეც მედია, რასაც თვითონ ტრამპი იყენებს ძალიან აქტიურად, ხოთაშურის ტრამპმა აქაც რევოლუცია მოახდინა, რომ ტვიტერი ფაქტიურად აქცია თეთრი სახლის ოფიციალ პრესამსახურად. ანუ ტრამპის ყოველი დღე ფაქტიურად იწება პოსტით ტვიტერზე და ამ პოსტით იგებს ამერიკა ტრამპის იმდღევანდელი გეგმების, იმდღევანდელი მისი შეფასებების და ასე შემდეგ შესახებ. ანუ აქაც განარეალება მოახდინა ტრამპმა. მაგრამ რა შეეხება კონვენციური მედიის პოზიციას, რასაკვირველია, კონვენციური მედია რჩება თავის პოზიციებზე, მას მიაჩნია, მე ასეთი შტაბეჭდილება მრჩება, რომ ტრამპი არის დროებითი მოვლენა და ამიტომ არ ღირს მის გამო პოზიციების შეცვლა. მე პირადად ჩემთვის გაუგებარია, რას ნიშნავს ეს დროებითი მოვლენა, რატომ აღიქვამენ ტრამპს როგორც დროებით მოვლენას ან ანომალიას, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ტრამპი ნამდვილად არ გამოიყურება დღეს ანომალიად, თუნდაც ძალიან ჩასაფრებული პოზიციიდანაც კი. წარმოვიდგინეთ, რომ ჩვენ ვართ ყველაზე ისეთი მგზნებარე, ესე ვთქვათ, დემოკრატიული პარტიის მხარდამჭერი, ძალიან ისეთი, ძალიან გამოკვეთილი ლიბერალი და
ჩვენთვის ტრამპი არის მიუღებელი, დაუშვათ, ხომ? აი ამ პოზიციიდანაც კი ტრამპი არ გამოიყურება ანომალიად, იმიტომ რომ ტრამპამდე იყო არჩევნები ჯერ ევროპაში, იყო არჩევნები უნგრეთში, იყო არჩევნები პოლონეთში, იყო ბრექსიტი და ყველგან ამ პროცესებს მართავდა აი ის იმპულსი, რომელმა იმპულსმაც მოიყვანა ხელისუფლებაში ტრამპი და ტრამპის დღის წესრიგი. ანუ ეს ნიშნავს ძველი, უბრალოდ ჯერ კიდევ შეიძლება ამას დავარქვათ ალბათ არსებული, მაგრამ პროტესტი არსებული ეკონომიკური, პოლიტიკური და კულტურული დღის წესრიგის მიმართ. აი ამ ყველაფრის მიმართ პროტესტი ასულგმულებდა როგორც ბრექსიტს, ისე არჩევნებს ევროპაში და ზოგან ეს არ დასრულდა ხელისუფლებაში მოსვლით, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად იგივე ტრამპის ტალღაზე გაძლიერებული პოლიტიკოსების პოზიციები ძალიან გაძლიერდა გერმანიაში, ძალიან გაძლიერდა საფრანგეთშიც კი, ანუ იმ ქვეყანაში, სადაც რესპუბლიკანიზმის ტრადიციები და უშუალოდ თუნდაც რევოლუციით, ანუ რესპუბლიკა რევოლუციით დამკვიდრდა და იქ განსაკუთრებით სენსიტიურია აი ამ ყველაფერს, იგივე დაუშვათ სახელმწიფოში ტრადიციების გავლენა, ეკლესიის გავლენა. საფრანგეთში ამ ყველაფრის მეხსიერება ცოტა მტკივნეულია და საფრანგეთში ყოველთვის უფრო რთულია კონსერვატიული ძალების გაძლიერება და ამის მიუხედავად საფრანგეთშიც კი ძალიან გაძლიერდნენ. გერმანიაში, რომელშიც ультрамემარჯვენე თუ მემარჯვენე, ასე ვთქვათ, ძალებს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არასდროს ანდობდა საზოგადოება სერიოზულ პოლიტიკურ წარმომადგენლობას, პირველად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისტორიაში ალტერნატივა გერმანიისთვის ესეთ პოლიტიკური გაერთიანება, რომელსაც მასმედია ცხადია მესამე ადგილზე გავიდა, კი. ხო, ანუ ამ ფონზე ტრამპი რატომ არის ანომალია, რატომ არის მოულოდნელობა, რატომ არის დროებითი მოვლენა? აი ეს უკვე ლოგიკასთანაც კი, ხო, საინტერესო იქნება მიდევნება თვალის ამ პროცესებისადმი, რადგან ეს თუ პროგნოზს არა, ყოველ შემთხვევაში აწყოში მაინც გაგვაგებინებს რა ტრენდია, რა ნაკადი, რა სააზროვნო, პოლიტიკურად სააზროვნო ნაკადი მძლავრობს ან ემატება მსოფლიოს და როგორ კალაპოტში წარიმართება გლობალური პროცესები, რა იდეები მოიპოვებენ მხარდაჭერას პოლიტიკურ ბაზარზე. აი ნახოთ და ამ შუგზე ბუნებრივია საინტერესო იქნება დაკვირვება მედიის ქცევაზე, მის არჩეულ პოზიციებზე, მის შემოთავაზებულ დღის წესრიგებზე. ზვია დავლიანი იყო ჩემი სტუმარი, საზოგადოებრივი მომწყებლის ანალიტიკოსი და ჟურნალისტი. მადლობა ზვია დღევანდელი სამუბრისთვის. ნინო რამიშვილი პროდიუსერი, თინა სამბაძე ხმის რეჟისორი. დავით ბაიჭაძე უძღვებოდა პიკის საათს. ხვალ შევხვდეთ ერთმანეთს ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.